გამარჯობა, მე სოფია ვარ. 15 თებერვალს საქართველოში მოსალოდნელია თბილი და მზიანი ამინდი. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, +21 გრადუსი, ოზურგეთში დაფიქსირდება. ხოლო ყველაზე დაბალი ტემპერატურა, 0 გრადუსი, გუდაურში იქნება. რაც შეეხება ამინდს ქალაქების მიხედვით, პროგნოზი ასეთია. სოხუმი, +19 გრადუსი, ზუგდიდი, +20 გრადუსი, მესტია, +8 გრადუსი, ფოთი, +21 გრადუსი, ბათუმი, +21 გრადუსი, ოზურგეთი, +21 გრადუსი, ქუთაისი, +18 გრადუსი, ბორჯომი, +13 გრადუსი, ბაკურიანი, +4 გრადუსი, ცხინვალი, +11 გრადუსი, გორი, +14 გრადუსი, გუდაური, 0 გრადუსი, თელავი, +15 გრადუსი, რუსთავი, +20 გრადუსი, თბილისი, +15 გრადუსი. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.